წითელ მოედანზე დრონების საწინააღმდეგო ბადეები გაჭიმეს. გადაფარებული აქვს ბადეები წითელ მოედანს, სადაც უნდა გაიმართოს სამხედრო აღლუმი სამხედრო ტექნიკის გარეშე, რა თქმა უნდა. აი ასე დაჩმორდა ურდო ხუილოს ურდო იმის შიშით, რომ უკრაინელებმა დრონებით არ დააჯვან თავზე, ბადეები გაფინეს იმაში წითელ მოედნის თავზე. კომენტარებში ჩავაგდებ ფოტოებს და აი დაახლოებით ისე ბორია რო გამოდიოდა საკუთარ პარტიულ შეკრებებზე ამომრჩევლის წინაშე დრონსაწინააღმდეგო ბადით იმ აკვარიუმის თავზე. შიშმა იცის, ჩაჯმულმა ურდომ ასე იცის. აი კიევის სამ დღეში აღებას რო აპირებდნენ. გავავრცელეთ ეს ვიდეო, ნახოს ხალხმა რა დიადია ქოცთა ბელადი პუტინი და მისი ჩამპალი დაჩმორებული ურდო.